დალშე რა გვაქვს და გვაქვს დაუსრულებელი დრამა ისევ ამ ნაციონალურ მოძრაობაში და ამით მე მგონი სერიოზულ თემებს, ასე ვთქვათ, ესე მიბმულ და მთავარ თემებს დავასრულებთ, რომ ვიღაცა სულ უნდა უკვდებოდეთ. ანუ სულ უნდა ყავდეთ, ოღონდ ნახე მსხვერპლი ხომ ვერ ყავთ. წინა ხელისუფლებაში სანამ ისინი იყვნენ, მსხვერპლი იყო ყველგან. ახლა ესენი სანთლით ხო დაეზებენ ამ მსხვერპლს და ვერ ყავთ. და ჯერ იყო მიშა მსხვერპლი ხო, რამდენი წელი კვდებოდა და ვერასოდეს რო ვერ მოხდა ეს ამბავი, 2 წელი ხო? ანუ კაცი 26 დაავადება, ანუ გინესის წიგნშია შესაყვანი, იმდენი დაავადება დაამარცხა ოღონდ რა. ხო, 26 ქონდა. ნუ 20 თუ 27 იყო ჩამონათვალში ხო? ნუ რაც მთავარი დემენცია იყო, გია დემენცია დაუმარცხებელი დაავადება. 26 მოირჩინა, ხო? 26 მორჩენილი კი, რა თქმა უნდა. ნინო ნადირაძე პელეა რა, პროსტო. 26 დაავადება კაცმა უჩინა მეტი რა, რას აგინებენ ვერ გავიგე. ამას უნდა აი რა ვიცი, ბამბაში უნდა ყავდეთ. კი ბატონო, აი ეხა ხოშტარია უკვდება. ეხა რო კითხო ხოშტარია უკვდება, თუნდაც ეგეც ძალიან მოყანყალებულად ისეთ სასაცილოა ეს ამბავი გია რომ მოდი არ გავექცევ ეხა მოვლენებს წინ არ გავუსწრებ და მოდი მივყვეთ რა, ესე იგი გვარამიას პოსტით მინდა რომ ეს პატარა თემა დავიწყო, სადაც გვარამია ამცნობს თავის მრევლს, ეგრეთ წოდებულს, რომ აბა რას წერს? ელენე არის ძალიან ცუდად. რამდენიმე კვირაა უკვე ეს ვიცი და არ გვეძლევა საჯაროდ სიტყვის დაძვრის უფლება. რატო არ ეძლევათ სიტყვის დაძვრის უფლება? ელენე ელენე გვიგრძალავსო რა, მაგას ნიშნავს. არ მგონია რომ ეს სწორია, მაგრამ ელენე ასეთია, ხო ვთქვი? და ვერაფერს იზავ. მისი ძალაც ამაშია. სიხისტემდე მისულ პრინციპულობაში და უგამონაკლისო თანმიმდევრულობაში. აი მე. იქ რა სიტყვები ჩაარახრახა? აი მე და უცებ ხოშტარიაზე კადრები მარცემდება, რომელ მანქანას ადებ ფრთხიალებო და რო არ ვიცით ოღონდ რა. აი ელენეს და არა, მე სინამდვილეში რა ხდება ციხეში? სინამდვილეში, ანუ სინამდვილეში ნახე რა ხდება ოღონდ აქ ეგრევე თავს იმხილს ეს კაცი თვითონვე ჯერ თვითმხილება მინდა რომ აღვნიშნო რა. ამას ხო დებს ორი დღის წინ დადო ეს პოსტი ხო? და ატყდა ეს ამბავი და გადავედი გვარამიას იმაზე გვერდზე რომ გავნახო რა, ანუ სადმე თუ რაღაცა თქმულა. ზუსტად ერთი დღით ადრე აქვს დაწერილი პოსტი, ხოშტარიას ის აქვს გაზიარებული და ის აი ძალიან მხნე მოწოდებებით რომ აი ეხა დროა რომ რაღაც ანუ თან კვდება და თან ანუ ვერ ჩამოყალიბებულა. ვერ ჩამოყალიბდა. ის პოსტი ელენისგან ბოლო პასუხი არა აქვს. ერთი კვირაო. ეს თქვა თუ ის თქვა. ხო თუ როგორო, რა თქმა ერთი კვირაო ხო ცუდად არისო თუ რამდენი ხანია ცუდად რაღაცა ხანი. ის თუ ესე ცუდად არის და თუ მომაკვდავია და თუ ჩაწოლილია და ისა და დაწამლულია როგორც იძახიან. რა მოწოდებება ის პიტარდებს მაინც გავისვრიო, ამას მაინც გავაკეთებ. აბა ბურბულები. არა უშავს კაცო, ის ხო გააკეთე და ეხლა დაიწყებს ავადა ვარ, ავადა. ხო და მაგ ავადავარს დაუხვედრეს პატიმარმა ქალებმა. აა დაუხვედრეს, აბა რა დაუხვედრეს პატიმარმა ქალებმა? გავუშვათ. ქალთა საპყრობილე. მხილება. მხილება. დათეირებულებიდან, რომელიც ხოშტარია აკეთებს რო ინფორმაციას. მისი ადვოკატიც და თვითონაც რომ ჩვენ სამედიცინოზე ძალიან დიდ ყურადღებას გვაქცევენ. ეს ქალბატონი დირექტორი არის, ნუ არ ვიცი, ენით აუღწერელი ქალბატონი, რომელიც პატიმრისთვის თავდადებულია ნამდვილად. ეგ რომ ჯოხი და არებოდეს იგის მისი მიექცევა და ყურადღება ეწეოდი. გამორიცხული ვარ ძალიან. ოპოზიციას აწყობს ეს. ა? ხო, ნუ აი ტყუილში გამოჭერა ნომერი 2000. ძალიან უხერხულია ოღონდ, როდესაც ანუ ისეთი რაღაცა, აი შეხედე რომ მოიტყუოს ეხლა რომ აქვს 190 რაღაცასთან წნევა, ხო? იმას პატიმრები, ქალები გაიგებენ ჯოხით გადაადგილების გარეშე ვერაფერს ვერ აკეთებსო და ჯოხით არ არ დადისო. პატიმარი ანუ ხო დავინახავდით რომ ევლო, ანუ როგორ საკანში დადის ჯოხით და დერეფანში ანუ გადის იქიდან თუ საერთოდ ერთი და იგივე აი რამე რაზე ვგიჟდებით, ერთი და იგივე მეთოდებით, ერთი და იგივეს ატენიან ხალხს, ტყუილს. და ეს ხალხი რო ამ ტყუილებს არ იტენის, გიждდებიან. კი. აი ეგ არის რა. მაგრამ შეხედე იცი რა მიკვირს კიდე პატარა რეპლიკა და დავასრულოთ ეს თემა რა. მიშა უფრო ნიჭიერად თამაშობდა ამ ყველაფერს რეალურად მაშინ იმ თავისი ლუბინიდან გადმოვარდნებით და თავისი რაღაცა იქ წაქცევებით. ვიდრე ეხა ეს და. ნუ აი ეხა მიშა მიშამ რო არ იმუშავა ეხა ამას იგივეს რატო აკეთებინენ? არა, მომისმინე ეხა ლიზა. მიშა ეხა სტანისლავსკის სკოლაა, ეგრე კი არ არის თო. ამას რა რატო აკეთებინენ? არა, ეს არის პატარა ესე პატარა რეჟისორები. ვარიანტი ხო იცი? რა ქვია ბავშვების რეჟისორები ვარიანტი. ბავშვებს რა წუზის რეჟისორი. თეატრი მიღზრიწილი რა. ეგ არის რა. ხო და იცი რა რისი კითხვა მინდოდა, ანუ რა რო ჩაგეკითხე, რომ და აი ცუდად არის ელენე და ჯოხის გარეშე ვერ გადაადგილდება და ანუ რას ემსახურება? რა და რას ვაკეთებ? და და იმან უნდა გიპასუხოს ბალონს. ეგ არის ახსნილია ყველაფერი. ხო, ნუ ეგ არ გამოგივათ რა, ამის თქვა გვინდა რა მარტო რა.